აბრუნდით ეთერში, ეკა ბესელიასთან საუბრობდით რეკლამამდე, თუმცა კავშირი შეწყდა, დავუბრუნდებით ისევ ეკა ბესელიას, ქალთონ ეკა ბოდიში, არ ვიცი რის ბრალი იყო, მოდი გავაგრძელოთ საუბარი. კითხვა ეხებოდა ივანიშვილის რუსულ კავშირებს და გძნობ თუ არა თქვენს თავს მოტყუებულად, ასე ვთქვათ. ნინო, მიხარია, რომ კავშირი აღდგა. მოტყუებულად ალბათ ყველა ის ადამიანი გრძნობს თავს, ვინც იყო რაღაცა იმედით განწყობილი და ვინც იყო მისი მხარდამჭერი. მე ბევრად უფრო მეტი, ესე ვთქვათ, ემოციური განცდა მაქვს, ვიდრე შეიძლება სხვა დანარჩენს. მაგრამ ეს რომ გადავდოთ ერთი წუთით გვერდით და შევხედოთ დიდ სურათში იმ საფრთხეს, ამ საფრთხის წინაშეც ქვეყანა დგას. ეს ბოლო ჩანაწერი, რომლის ნამდვილობა რასაკვირველია უნდა დადგინდეს და ამას ყველა ვამბობთ, ხო, რომ მაინც უპირობო. პრინციპში ეჭვია, ეთქვეშ აღარ აყენებენ, აი ქართული ოცნების განცხადებები ამას აღარ ეხება უკვე. ეღარიბაშვილის განცხადებები დღეს პრაქტიკულად აღარ ეხებოდა ამას, ვერ უარყოფილია. გუშინაც გამოჩნდა ეს, მაგრამ ნუ ჩვენ მაინც რაღაცა ფორმალური სტანდარტი ჩვენი მხრიდან ეთიკურობის თვალსაზრისით დავიცავით და ვამბობდით, რომ გადამოწმდეს. თუმცა გუშინდელმა დღემაც აჩვენა, ნინო, აი ბრიფინგები სპეციალურად დაგეგმილი იმისთვის, რომ ამ კითხვაზე პასუხი გაეცათ, ან ის ბრიფინგები, სადაც მთავარი შინაარსი ამ თემის გადაფარვა იყო, იყო პირდაპირ მტკიცებულება, რომ ეს ყველაფერი არის ძალიან რეალური ისტორია. ეს ამბავი და წინა ისტორიები რო გავიხსენოთ, აი ეს კომენტარები, რომელსაც ჩვენ ვისმენდით უკრაინაში, ომთან დაკავ უკრაინაში, აი ომთან დაკავშირებით, რამდენადაც ეს იყო ძალიან ლოიალური განცხადებები, მეტის მეტად გრძნობიარე და სენტიმენტალური რუსეთის სასარგებლოდ. ეს ძლიანობაში ხო არ არის შემთხვევითი. აი ამას თუ ერთმანეთთან დავაკავშირებთ და ლოგიკური ბმა, აი პირდაპირ არის ყველა კომენტარსა და ამ საუბარს შორის. ერთიან სურათში დავინახავთ ძალიან სახიფათო რეალობას, რომ ეჭვები კი აღარ არის უკვე და რაღაც ვარაუდები კი აღარ არის. ეს არის იმ ტიპის დიდი ვალდებულებები, რომელზეც თქვენ საუბრობდით, ეხა კითხვა როცა დასვით. ვალდებულებები, როგორც ჩანს, იმდენა დიდია, რომ ამას თავს ვერ აღწევს პარტიის ყოფილი თავმჯდომარე. და ძალიან სახიფათო არის ეს, თუ არ ესმის ახლა დღეს პარლამენტში ან პარლამენტის მოქმედ თავმჯდომარეს, ან მის, ესე ვთქვათ, ყოფილს, თუ ამჟამინდელ, რა ვიცი, დეპუტატებს ქართული ოცნებიდან. არ ვიცი, აი ალბათ ვიღაცა მაინც იქნება უხსნას მათ, რომ აქ არ არის პრობლემა მხოლოდ ის ივანიშვილ სანქციებს დაუწესებენ თუ არა. ეს არის ქვეყნისთვის ისეთი დიდი დარტყმის ქვეშ და ქვეყნის დარტყმის ქვეშ დაყენება, როდესაც აი ამ უპრეცედენტო სანქციების ფონზე ყველაზე დიდი მონიტორინგის სისტემაა ჩართული. ყველა დიდი სახელმწიფო სადაზვერვო სამსახური და ყველამ ძალიან კარგად იცის ახლა დიდი ბრიტანეთის სისტემა, ამერიკის შეერთებული შტატების სადაზვერვო სისტემა, უსაფრთხოების სამსახურები. ეს არის უმაღლესი რანგის თანამედროვე, ყველა რესურსით აღჭურვილი და არც ეს საუბარი, არც სხვა საუბრები არაფერი არ გამოეპარება და არც ის არ იყო შემთხვევითი რამდენიმე დღის წინ, ხო, როდესაც უკრაინის სპეციალური სამსახურები, უსაფრთხოების ძალოვანი სტრუქტურები ასეთ განცხადებებს ავრცელებდნენ საქართველოსთან დაკავშირებით, რომ ეს იყო ერთგვარი გაფრთხილება სანქციების გვერდისავლით გარკვეული სქემების დალაგების. ჩვენ ეს ყველა ძალიან გულზე მოხვდა, ხო, და ყველა ფიქრობდით, რომ ეტა ეს იყო სიცუე, მაგრამ ხო ძალიან კარგად გესმოდა, არავინ არ არის გულუბყილო, რომ ესეთ განცხადებას ომში მყოფი ქვეყანა, რომელსაც ყველა ცივილიზებული სამყაროს თანამედროვე ტექნოლოგიური საშუალებები ეხმარება იმისთვის, რომ მას ინფორმაცია ქონდეს მინიმუმ, სხვა არაფერს ვამბობ. ქალთონო ეკა, რა მინდა კითხოთ? ეს არის ხო შემთხვევითი განცხადება. რა მინდა კითხოთ? მე არ მჯერა, რომ ქართულ ოცნებაში, თუნდაც საპარლამენტო უმრავლესობაში, რომელსაც მე პირად არ ვარ დიდი წარმოდგენის, მაგრამ არ არიან ადამიანები, რომლებიც გულწრფელად თვლიან, რომ საქართველოს ადგილი არის დასავლეთში, რომ საქართველომ ხარი უნდა დაუჭიროს უკრაინას, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ დაცულები რუსეთის წინააღმდეგ. ანუ მე მჯერა, რომ არიან ესეთი ადამიანები უმრავლესობის რიგებში, რომ ჩვენ გვინდა ცივილიზებულ სამყაროსთან პარტნიორობა, მაგრამ ეს ადამიანები არიან ჩუმად. როგორ შეიძლება, რომ აი
არავინ არ ამოიღოს ხმა და მაინც აი ევტუშენკოს ელაპარაკება ივანიშვილი, უი, არა უშავს კაცო. უკრაინაზე საშელ განცხადებებს აკეთებს, არ ვიცი ღარიბაშვილია თუ კობახიძეა თუ ვინც არის, უი, არა უშავს. ანუ რა ხდება? რაღაცა საფრთხის განცდა მაინც არავის აღარ აქვს იქ რეალურად, ან რაღაცა მსოფლმხედველობრივი პოზიცია და პრინციპები, ან საფრთხის განცდა ოცნების წევრებში აღარ არსებობს. აი რა არის ეს, რა ტიპის მართველობაა, რა ტიპის გუნდია თქვენი აზრით? მე პირდაპირ და ძალიან დარწმუნებით შემიძლია გითხრათ, ნინო, რომ ყველა ეს ადამიანი, ვისაც ან მეტად ან ნაკლებად აწუხებდა არსებული ვითარება, არ მოწონდა რაც ხდებოდა, თავისუფლების ხარისხი ვისაც მეტნაკლებად ჰქონდა და ვინც რაღაც საკუთარ პრინციპებს პატივს სცემდა, არც ერთი ადამიანი აღარ არის ახლა დღეს მართველი პარტიის რიგებში. და თქვენ ვერ დამისახელებთ ვერავის, ვინც იქ დარჩა, ვისაც აი ეს შინაგანი პროტესტი შეიძლება გამოხატული ქონდეს კონკრეტულ ნაბიჯებში. იქ დარჩნენ ადამიანები, რომელთაც აქვთ პირდაპირ დამოკიდებულება თავისი კომფორტული პირობების შენარჩუნების მიზნით მართულ პარტიასთან. იქ აღარავის აღარ აქვს ახლა ის პრინციპები, რომელიც ძალიან ძალიან საჭიროა პოლიტიკოსისთვის და საჯარო პირისთვის. ამიტომ როგორც არ უნდა აწუხებდეთ მათ ის, რომ დასავლეთში ხედავდნენ საკუთარ ქვეყანას ხვალ, მაგრამ ამის მიუხედავად იმ საფრთხებს აცნობიერებენ, რომ ჩვენ ყოველდღეს შორდებით დასავლურდირებულებებს, ხმას არ ამოიღებენ, ნინო, ხმის ამომღები ვინც იყო? ის იქ აღარ არის უკვე. ის იქ ვინც იქ დარჩა, ყველა წითელი ხაზი გადალახა, მათ შორის პირველ რიგში საკუთარ თავში და ამიტომ დარჩა. თორე რაღა უნდა მოხდეს ახლა იმაზე მეტი, რაც მოხდა, რომ გადაწყვეტილება მიიღო და საკუთარ ღირსებას რაღაცნაირად გაუფრთხდა და ნაბიჯი გადადგა. რამდენიმე ადამიანზე მწყდება გული და უბრალოდ მივხვდი, რომ რაც არ უნდა გული დამწყდეს ახლა ის, რომ გუშინო ბრიფინგს უსმენდით იაწულუკიანის, რომელიც მარტო იმიტომ იყო გუშინდელი, ესე ვთქვა, თელის ტექსტი და ბრიფინგი საერთოდ იმიტომ იყო მომზადებული, რომ მერე ის პასუხები გაეცა და ის კომენტარები გაეკეთებინა. რაც არ უნდა სოზარ სუბარმა ეხლა წარსულის რაღაცები იხსენოს და თავისი ბრძოლა ნაციონალურ მოძრაობასთან დამთავრებულია იქ, სადაც მანი პრინციპებზე უარყო. ხო არ ვიცი, ხა მე სპეციალურად ვახსენე ეს ორი ადამიანი, ვინც დაკავშირებულია მაინც აი ჩვენ წინა ბრძოლებთან, ხო, წინა ხელისუფლების დროს. ეხლა იქ დანარჩენი ახლები, რომელთაც არც მგრძნობელობა, არც განცდები არა, ზოგადად ქართული ოცნების შექმნის ისტორიასთან და არც იდეასთან, არც არაფრის ის არ მაქვს მოლოდინი. ამიტომ ეს არის დღეს ერთი კონფორმიზმი შეპყრობილი გუნდი, რომელსაც ერთადერთი ამოცანა აქვს, რომ იქ იმ მათთვის კომფორტულ სივრცეში დიდხანს იყვნენ. ამისთვის საფრთხის განცდა და ის, რომ ასე დიდხანს ვერ იქნებიან, თუნდაც პრაგმატულობა, რაზეც უგველაპარაკებოდნენ, რომ პრაგმატულად ჩვენ არ უნდა ჩავერიო და ომი არ გვინდა, პრაგმატულობა არ კარნახობთ მათ, რომ რუსეთი ვერ გაიმარჯვებს ამ ომში და ბოლო-ბოლო გამარჯვებულის მხარეს ყოფნა ჯობია. თუ აი ეს მინდოდა ბოლო ჩემი კითხვა, ეს იქნება როგორც ოცნების გუნდს ეხება, ასევე ივანიშვილს ეხება? ქალტონო ეკა, მუდმივად ჩემს გაცემაში სხვადასხვა ექსპერტები ამბობდნენ ხოლმე, რომ იცი რა, ხა ივანიშვილს რუსეთიც, არც რუსეთი აინტერესებს, არც დასავლეთი, და აი შეხედავს და მერე რომელიც მოიგებს მის მხარეს დადგება. ძალიან გამოკვეთილია, რომ რუსეთი ამ ომს ვერ მოიგებს. არ ვიცი, შეიძლება ალტინფოს წამყვანებს ეგონოთ მარტო, რომ რუსეთი ამ ომს იგებს. სხვა ცოტა თუ მეგულება ამ ქვეყანაში, მე მგონი მარგარიტა სიმონიანს და იმას სალავეოს არ ჯერათ უკვე, რომ რუსეთი ამ ომს იგებს, მაგრამ ნუ იმედია ივანიშვილიც რაღაცნაირად უნდა ხვთვებოდეს, ხო? მაგრამ ასე ცალსახად მას ისევ რაღაცა რუსეთთან აქვს ბმები. თუნდაც ამ ევტუშენკოვის სატელეფონო ჩანაწერმა ეს გვაჩვენა. როგორ ფიქრობთ დღეს რა მართავს ივანიშვილს? გუნდეთ თქვით თუ გნებავთ, მაგრამ მე უფრო ივანიშვილი მაინტერესებს, იმიტომ რომ თქვენ იცნობთ მას ძალიან კარგად და ივანიშვილი გმართავს რეალურად, ხო, ჩვენ ახლა. ანუ რა მართავს ახლა მას? შიში, პრაგმატულობა, ჯერ კიდევ ბოლომდე არ უნდა რუსეთთან ურთიერთობა გაიფუჭოს, იმიტომ რომ რა იცი რა ხდება, თუ ვალდებულებები ისეთი, რომელთა გაწყვეტაც მისთვის არ ვიცი სიკვდილ სიცოცხლის საკითხია. თქვენ როგორ შთაბეჭდილება გრჩებათ?
Нино, თქვენ პრინციპში ახსენეთ ის რამდენიმე ფაქტორი, რაც შეიძლება იყოს თამუყრილი ახლა მის პოზიციაში. ეს საუბარიც ამას მიანიშნებდა. მას ვალდებულებების ნაწილში როგორც ჩანს, ბმა საკმაოდ ღრმა არის, ბმა და მჭიდრო, ეს ერთი. მეორე, პრაგმატულობის თვალსაზრისით ის ამ დისტანცირების, რომელიც გაწყვეტილება მან მიიღო, ხო, როცა თქვა რომ მეწავედი ქართული ოცნებიდან, ეს მიაჩნია მას მისთვის შედარებით უსაფრთხო გარემოთ, რომ ამ სივრციდან ელაპარაკოს, რომ მე წასული ვარ, აშუაში ვარ და მე შესაბამისად ის პოზიცია დაიკავოს, რა პოზიციას მისთვის მომგებიანი იქნება. რა თქმა უნდა, დღეს ნებისმიერი გონიერი ადამიანი უნდა ხვდებოდეს, რომ ამ ომს უკრაინა რა თქმა უნდა მოიგებს, მაგრამ ეხლა იქ დანარჩენებთან დაკავშირებით არ ღირს ალბათ მშელობა, იმიტომ რომ ისინი დღევანდელი დღით ცხოვრობენ და ფიქრობენ, რომ დღეს იქ არიან, სადაც უნდა იყვნენ. ივანიშვილისთვის უფრო რამდენადაც ეხლა მე მას მართლა კარგად ვიცნობ და ის ძალიან პრაგმატულად საკუთარი ინტერესებით უყურებს პროცესს, ბოლო მომენტებში იღებს გადაწყვეტილებას. და შეიძლება მიღებული გადაწყვეტილება ძალიან სწრაფად მანვე შეცვალოს, იმდენად სწრაფად, რომ აი შეიძლება ადამიანმა ერთს მოასწრო, მოთახიდან გამოსვლა, რომ დაადევნოს მეორე სხვა გადაწყვეტილება. ამიტომ ის შეხედავს ვითარებას და იმის მიხედვით აირჩევს თავის პოზიციას, მაგრამ რა თქმა უნდა აუცილებლად ითქვის, რომ პასუხისგებელი აგერ ახალგაზრდა პრემიერ როგორც უწოდებს. აი ეს გუნდი, რომელიც მე დავწერე, შეიძლება ერთმანეთს ყველაფერი შეაზილოს ღარიბაშვილს დასავლეთთან გამოსდეს. კათკათა თქინა, მაგრამ აი ღარიბაშვილმა დღეს პირიქით თქვა, რომ აი მე არ შეხვედრივარო. საუბარი იმდენად არო არ. რაც არ უნდა თქვას, ხო, რა თქმა უნდა, რაც არ უნდა თქვას, ღარიბაშვილი არ არაზოს არ წავა წინააღმდეგ ივანიშვილის და ის მუდმივად იქნება მორჩილების რეჟიმში, მაგრამ ივანიშვილისთვის ეს პოზიცია იქნება ბოლომდე მე დარწმუნებული ვარ და ის საერთოდ ცდილობს ყველა საჭირო ადამიანთან გარკვეული კონტაქტი შეინარჩუნოს და იმის მიხედვით რა რეალობის წინაშე დადგება, იმ პოზიციას აირჩევს, რა თქმა უნდა, მაგრამ ის საფრთხეები აი ამ მიღმა, რაც დღეს ქვეყანას უდგას, სწორედ ასეთი პოზიციის და ღიად გაცხადებული სულიად აი წარმოუდგენელი გაუგებარი და პოლიტიკური ლექსიკონისთვისაც მიუღებელი მგზავნილების გამო რუსეთ სასარგებლოდ, რა თქმა უნდა, ქვეყანას უდესი ზიანი ადგება და ეს ჩვენ ძალიან გვაშორებს ევროპულ ოჯახს. ყოველდღე გვაშორებს. მე ეს უფრო მაფიქრებს და ეს არის ჩვენი მთავარი საფრთხე, თქვენი, ჩვენი ყველას, თორემ ცალკე აღებული ხა ერთი ადამიანის პრობლემა ხო არ არის აქ, ჩვენი ხა საფიქრალი ის თავისთავად მიხედავს. აი ეს ყველაფერი იმდენად მაშია ქვეყნის ხვალინდელ დასავლურ კურსთან, რომ ეს თუ ძალიან სწრაფად არ იქნა გააზრებული და გაანალიზებული ყველას მიერ და ეს სხვა შორის აი ეს მესიჯები, რომ აი უკრაინის პრეზიდენტმა როგორ გაწირა საკუთარი ხალხი და ეს გაუგებარი ომი და იცით როგორ შორს წავიდა უკვე ეს გზავნილები, მე ამ დღე ეს წავლენ ბოლოს მაინც მანდმიდიან ბუჩაში ჩავლენ, ნინო ევროპაში მიხავენ რამდენიმე დღე და მაინც იქ მიდიან, მე რომ ზელენსკიმ გაწირა ეს ხალხი და არა რამდენიმე ქვეყანაში ვიყავი და იქ შევხვდი რა სხვა კატეგორიის სოციალური ჯგუფის ადამიანებს და იქ დამხვდა ეს მესიჯები და ამდენად შორს მიდის ეს პროპაგანდა, რომ აი ჩემთვის წარმოუდგენელი ადამიანებისგან მოვისმინე აი ეს ფრაზები და არც ისე მარტივად არ არის სამხრივ საქმე. ან პროპაგანდა მუშაობს, რუსული პროპაგანდა მუშაობს ქართველების ხელით და ეს ძალიან დასაფიქრებელია, ამიტომ მე მაინც იმედი მაქვს, რომ ჩვენ იმ ენერგია საკუთარ თავში ჩვენი ხალხი საზოგადოება იპოვის, რომლითაც აი ამ ძალიან რთული სიტუაციიდან რაც შეიძლება ნაკლები ზიანით გამოვალთ და ქვეყანა რაც შეიძლება ნაკლებ ზიანს მიიღებს, თორე არავინ თვალს არ დახუჭავს ახლა თქვენ საუბრობდით, მე უსმენდი წინა სტუმართან თქვენ საუბარს, ეხლა ყველა მოძრაობას განსაკუთრებით პორტში იქნება ეს ზღვაზე თუ ხმელეთზე ყველა გამათიდებელი შეშით აკვირდება და არაფერი არ დარჩება რეაგირების გარეშე და აუცილებლად მოვა ეს პასუხისგებლობა. უბრალოდ ამას ახლა ვერ იაზრებენ. იცით, ეს საფრთხე არ არის კარგად დანახული და უბრალოდ ეს შედეგი რო დადგება, მე მიხვდებიან.
თურმე ყველაფერი გარეთა კონტროლდება, მაგრამ მე გვიანი არ იყოს, ამიტომ დიდი მადლობა ქალბატონო ეკა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ეკა ბესელია იყო ჩვენი სტუმარი, სანამ გადავალთ შემდეგ სტუმართან, მოდი რეკლამას გაუშვები, იმიტომ რომ გაგვიგზავნა ქალბატონო ეკასთან საუბარი და შემდეგ სტუმართან უკვე უწყვეტად ვისაუბრებთ უკრაინაზე. რა ხდება ფრონტზე, რუსები განსაკუთრებული წარმატებების გარეშე მოღვაწეობენ, მათი სამხედროები, უცნაური აფეთქებები და ხანძრები უშუალოდ რუსეთის ტერიტორიაზე, აი წუხელ მაგალითად სამ ადგილზე, ვორონეჟი, ბელგოროდი, კურსკი იყო უცნაური ხანძრები და აფეთქებები, მანამდე ბრიანსკი გვახსოვს ყველას ნავთობაზის აფეთქება. რა ხდება მოლდოვაში, დნესტრისპირეთი, რა ჩაიფიქრა რუსეთმა, აპირებს თუ არა იქიდან შეუტიოს ოდესას, თუ გადაწყვიტა მოლდოვაში გაშალოს მეორე ფრონტი. კიდევ არის ბევრი საკითხი, ვლადიმერ პუტინი ისევ იმუქრება, თუ ვინმე უკრაინის საკითხში გარედან ჩარევა შეეცდება, პასუხი იქნება ელვისებური, თქვა დღეს პუტინმა, და აი ამ განცხადების შემდეგ მე მგონი ყველა ერთმანეთს ეკითხება, რას გულისხმობდა უცხოურ მედიაშიც, ექსპერტულ წრეებშიც, იმიტომ რომ ყველა ჩარეულია პრაქტიკულად უკრაინის საკითხში და ყველა ეხმარება უკრაინას იარაღით, მაგრამ პუტინი, რა ვიცი, ელვისებურ პასუხს ჯერჯერობით აგვიანებს, უკვე ხუმრობენ ხოლმე მის განცხადებებთან დაკავშირებით. დაბრუნდებით ძალიან მალე, ზურაბ ბატიაშვილი ექსპერტი იქნება ჩვენი ბოლოს სტუმარი, მასთან ერთად გავაანალიზებთ უკრაინასთან დაკავშირებით არსებულ ვითარებას.